მოყვასნი ვერ გიჩივიან. ლომთა მკლავთაგან იმედი გაქვს, არა წყლულნი გტკივიან. სთათბირო ბძნელსა თათბირსა, მტერთა ივაგლა ხივიან, მაგრა თუ გესმის გუშაგნი რა ახლო ყივიან. რა გახვიდოდე გუშაგთა ესმის აბჯრისა ჩხერება, გიგრძნობენ, თოქსა მოჰკვეთენ ამისი ხამს დაჯერება. წაგიხდეს ცუდად ყველაი, დაგრჩეს ცუდიღა ფერება. ეგე თათბირი არ ვარგა, სხვაებრ ვქნათ თავის ტერება. სჯობს დადექით დამალულნი თქვენ ადგილსა იდუმალსა. ისი კაცნი არ იჭერენ მგზავრსა ქალაქ შემავალსა, სავაჭროთა შევეკაზმი, ვიქ საქმესა მე მუხთალსა, ერთსა ჯორსა გარდავკიდებ მუზარათსა, ჯაჭვსა, ხრმალსა. სამთავე შესვლა არ ვარგა, თუ გვიგრძნან არსა თუები. მე მარტო შევალ ვაჭრულად და კარგად შევეტყუები. მალვით ჩავიცვა მაბჯარსა გავჩნდები, გავეცრუები, ღმერთმან ქმნას უხვად ვადინო შიგნით სისხლისა რუები. შიგანთა მცველთა მოვიცლი მე უნახავად ჭირისად, თქვენ გარეთ კართა ეცენით ყოველნი მსგავსად გმირისად, კლიტეთა დავლეწ, გავახვამ, დამიდგამს ვერ ქვითკირისად. თუ რა სხვა სჯობდეს, თქვენ ბრძანეთ, ვარ მრჩევლად ამაპირისად. ტარიელ უთხრა, მე თქვენი ვრცან გმირთა მეტი გმირობა. თქვენსა ძალგულსა თქვენივე ჰგავს თათბირობა, პირობა. ვიცი გწაცო მიფიცხელი, არ ცუდი ხრმალთა ღირობა, კაციმცა მაშინ თქვენ გახლავს, რა ომმან ქმნას გაჭირობა. მაგრა იყვენით ჩემთვისა, საქმისა რას მე რჩევითა? ხმა ესმას ჩემსა ხელმქმნელსა, ზედა გარდმოდგეს მზე ვითა, თქვენ გქონდეს ომი ფიცხელი, უომრად ვნახოს მე ვითა. ესე მე დამსვრის, ნუ უბნობთ სიტყვითა თქვენ სათნევითა. მაგა თათბირს ესე სჯობს, ვქმნათ ჩემი მონახსენები. გავიყოთ კაცი ასასი, რა ღამე ჩნდეს ნათენები. სამთავე სამგნით მივმართოთ, ფიცვლად დავსხლიტოთ ცხენები. მოგვეგებიან ვემცრობით, ჩვენ ხრმალსა მივცეთ მძლენები. ფიცვლა შევებნეთ, შევსჯარნეთ, ვერ მოგვასწრებენ კარებსა. სამთაგან ერთი შეუვალთ, სხვა გარეთ ვსცემდეთ გარებსა. მან ერთმან შიგნით შიგანნი მივსცნეთ სისხლისა ღვარებსა. ხელი კვლავ ხადოთ აბჯარსა, მას ჩვენგან მძლედ ნახმარებსა. ფრიდონ უთხრა, შემიგნია, გამიგია ვიცი მე რა, მაგა ცხენსა ჩემეულსა მოასწრებენ კართა ვერა. ოდეს გიძღვენ არ ვიცოდი, ქაჯეც გვინდა ქაჯთა მზერა, თვარა ყოლა არ გიძღვნიდი ჩემი გითხრა სიძუნწერა. ფრიდონ ლაღი ამხანა გობს საუბართა ესოდენთა. ამაზე და გაიცინნეს მათ წყლიანთა სიტყვა ბრძენთა, ერთმან ერთსა ელაღობნეს ლაღობათა მათთა შვენთა. გარდახდეს და დაეკაზმნეს, უკეთესთა შესხდეს ცხენთა. კვლავ ერთმან ერთსა მიუგეს სიტყვები არ პირმკვახები. დაასკვნეს იგი თათბირი ტარიას განაზრახები. გაიყვეს კაცი ასასი, ყველაი გმირთა სახები, ცხენებსა შესხდეს, აიღეს მათი ჩაბალახები. იგი ჭაბუკნი შუქითა ვნახენ მზისაცა მეტითა. მათ სამთა შვიდნი მნათობნი ჰფარვენ ნათლისა სვეტითა. ტარიელ შავსა ზედაზის ტანითა მით წერწეტითა. დალივნეს მტერნი ომითა, ვითა მჭვრეტელნი ჭვრეტითა. ჩემიაც ესე ნათქვამი მათი სახე და დარია, რა ზედა წვიმდნენ ღრუბელნი და მთათა ატყდეს ზღვარია, მოვა და ხევთა მოგრაგნის, ისმის ზათქი და ზარია, მაგრა რა ზღვათა შეერთვის, მაშინ ეგრეცა წყნარია. თუცა ფრიდონ და ავთანდილ სიკეთე მიუწვდომია, მაგრა ტარია შებმანი არ ვისგან მოსანდომნია. მზენ მნათობთაცა დაჰფარავს, არც აღა ნათლად ხომნია. აწიყურებდით მსმენელნო, გესმნენ ფიცხელნი ომნია. სამთავე სამად გაიყვეს თვითომან თვითო კარები. თან აჰყვა კაცი სამასი ყველაი გმირთა დარები. მას ღამით უქმნეს სადარნო უცრო ანაჩქარები. გათენდა, გაჩნდეს, მიმართეს, თავის თავ ჰქონდა ფარები. პირველ ამოდ მიდიოდეს მგზავრთა რათმე მაგიერთა. მათ შიგანთა ვერა უგრძნეს, ვერცა დახვდეს გულხმიერად, გულსა შიში არად ჰქონდა, ამოდ დგეს და ნებიერად მიდგეს გარეთ, მუზარადნი დაიხურნეს ჟამიერად, ანას და ცხენი გაქუსრეს, მათ რახმან შექმნა წრიალი, რა ნახეს კარნი გაახვნეს, ქალაქით გახდა ზრიალი, სამთავე სამგნით მიმართეს, თავსა მით უყვეს რიალი, იკრებს ნოფსა და დაფდაფსა, შეიქმნა ბუქთა ტკრციალი. მაშინ ქაჯეთს მოიწია უსაზომო რისხვა ღმრთისა, კრონოს წყრომით შემხედველმან მოიშორვა სიტკბო მზისა, მათვე რისხვით გარდუბრუნდა ბორბალი და სიმგრგვლე ცისა, ველნი მკვდართა ვერ იტევდეს, გადიადდა ჯარი მკვდრისა. კაცსა უკრავან დაბნედდის ხმა ტარიელის ხაფისა, აბჯარსა ფრეწდის, გაცუდდა სიმაგრე ჯავშანქაფისა, სამგნითვე კართას შესჯარნეს, ჭირი არ ნახეს ქაფისა, რა ქალაქ შეხდეს, შეიქმნა სიხარკე ციხე სწრაფისა. ავთანდილ და ლომი ფრიდონ შიგნით ერთგან შეიყარნეს, მტერნი სრულად აეწყვიტნეს, სისხლნი მათნი მოეღვარნეს, უყივლეს და ერთმანერთი ნახეს, დიდად გაეხარნეს, თქვეს, ტარიელ რა იქმნაო, მისა ჭვრეტად თვალნი არნეს. ერთმანთსა რა იცოდა ვერ აცნეს ტარიელისა, ციხისა კარსა მიმართეს, რიდი არ ჰქონდა მტერისა, მუ ნახეს რიყე აბჯრისა, ნალეწი ხრმალთა წვერისა, 10,000 ნობათი უსულო მსგავსი მტვერისა. ციხისა მცველი ყველა იდვა მართ ვითასნეული, თავით ფერხამდის დაჭრილი, აბჯარი მუნ დახეული, ციხისა კარნი განხმულნი, კართა ნალეწი სრეული, ცნეს ნაქმრად ტარიელისად თქვეს, საქმე არს მისეული. გზანი დახვთეს შეკაფულნი, შევიდეს და გაძვრეს ხრელსა, ნახეს მზისა შესაყრელად გამოეშვა მთვარე გველსა, მუზარადი მოეხადა შვენის აკვრა თმასა ლელსა, მკერდი მკერდსა შეეწება, გარდაეჭდო ყელი.